საქართველოს ნამდვილად შეიძლება ეწოდოს მრავალი პრობლემის ქვეყანა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მწვავე ამ მათ შორის არის უსახლკაროთა პრობლემა და იმ ადამიანთა პრობლემა, რომლებიც საკუთარი თავის გამოკვებას ვერ ახერხებენ და თავს იმით ირჩენენ, რომ მოწყალებას ითხოვენ. ასეთი ადამიანების რიცხვი ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ თვალსადახელშუა იზრდება, იზრდება გეომეტრიული პროგრესით. განსაკუთრებით სამწუხაროა, რომ არიან მოხუცები, ისედაც უმწეო ადამიანები, რომელთაც ძალა არ აქვთ, ღონე არ აქვთ და რაღაცა ძალიან ძიმე სანახავია ესა. მე მიგვირს, ყოველთვის მიგვირდა ეს ყველა ხელისუფლების დროს, რა მაგარი გულის ხელისუფლება ყავს ხოლმე რა. არაფერი მათ არ აწუხებთ. ყველაფერი მათთვის კარგად არის, კარგად მიდის. არ შვების ამას ის იმაზე ლაპარაკი, რომ რაღაცას ვაკეთებთ. არა, ეს ასე არ არის. არაფერს არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ავიყვანოთ აღრიცხვაზე ყველა ასეთი ადამიანი, თითოეული ასეთი შემთხვევა უნდა ვიცოდეთ და აუცილებელია, რომ გქონდეს იმდენი სახლი, რომ ყველა მათგანს თავშესაფარი უზრუნველყოფილი უნდა ჰქონდეს. ძველ საქართველოშიც კი აი იყო ხანაგები ასეთი ადამიანებისათვის, ვეფხისტყაოსანშიც კი არის ის მოხსენებული. ქსენონები იყო ეკლესიებთან მოგახსენებად. ასე რომ საქართველოში ამ ადამიანებს ყოველთვის ყურადღებითა და გულის ტკივილით და გულის ყურით ექცეობენ. გამონაკლისი არის დამოუკიდებელი საქართველოს მეორე რესპუბლიკა, რომელსაც ეს არ აინტერესებს, არ აწუხებს, გაცილებით უფრო მეტად აინტერესებს, ვინ რამდენი მოიპარა, სად წაიღო, მილიონები ვის აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მესმის, რომ ეს საკითხი არ არის ახლა ელექტორატული თვალსაზრისით საინტერესო, ესენი ან მოქცემენ ხმას ან არა, მაგრამ აქ არის ის შემთხვევა, როდესაც ყველა ერთად უნდა დავდგეთ, მიუხედავად იმისა, ვინ რა ფერის არის, ვის რა მიმართულება აქვს, ვის რა სჯერა, ვის რა სწამს. ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან, ჩვენი სისხლი და ხორცია. ეს ის ხალხია, რომელსაც დამოუკიდებლობას მიცეს ხმა, დამოუკიდებელ საქართველოში დაიწყეს ცხოვრება და სხვათა შორის დიდი ინტერესითა და დიდი იმედებით ახსილებს. ეს არ უნდა დაგვაწყდეს. არასოდეს არ უნდა დაგვაწყდეს ეს. კიდევ ერთი ძიმე ამბავი გახლავთ ის, რომ ამ ბოლო დროს მოიმატა ახალგაზრდების რაოდენობა, რომლებიც მოწყალებას ითხოვენ. ეს სრულიად შეუწყნარებელია და აბსოლუტურად შეუძლებელი ხოთესა. და ეს კი ისეთი რამ არის, რაც ნებისმიერი ხელისუფლებისათვის განაჩენია პირდაპირ ასეთი რაოდენობის ადამიანების მომრავლება. მოკლედ, კონკრეტული გეგმაა საჭირო, კონკრეტული მოქმედებები და უნდა ვიცნობდეთ ყველას, ვიცნობდეთ ყველა და დავაპუროთ და დავაბინაოთ ყველა. ეს ჩვენი მოვალეობა ერთმანეთის წინაშე, ჩვენი ქვეყნის წინაშე და ღვთის წინაშე ბოლოს და ბოლოს.